ეთერი ჩქარი ნანაობს ქარი და მიქანაობს. და ქარი შეხვდა ატმის ყვავილებს, ვარდისფერ ღილებს შეატყო ჟრჟოლა, ფრთა დაატოლა გაუშლელ ღილებს, დასწოდა ბილილებს და აათრთოლა. ატმის ხე იდგა თაი გულივით, იქ მას მილევით უთრთოდა სული, შოვეთ მისული გაზაფხულ სხივი და ნამთა მძივით გარე მოცული. ატმის ხე იდგა ვით ნაზი ქალი, ვით დედოფალი უცხო მხარეში, სინარნარეში სწვავდა მზის ძალი და გრძნობათ ალი სიმწუხარეში. დაღლილ წამწამთ ქვეშ გამოხედვა უდაბნოსებურს, რაც დასრიალებს მიზნებით ხანდახან ქალში. შეუბოჭია მოძრაობა მთელი ქვეყნისა, მთელი ქვეყანა გახვეულა ქალის დაღლილში. ჩემი ცხოვრება, ვით სხეული და უმარხვილი, წარსულისაგან სწყევლის, სწყევლის ამ ფერმკრთალ სახეს, ის ვერ განშორდა განმყინვებელ მკულელ თვალთა ცქერას, ვერ განერიდა თმას მთრთოლავსა და მოცახცახეს. სიზმართა რგოლში ჯადო მკაცრი ტანჯვა წამების მაჩვენებს ხოლმე სახეს მწარეს და სახეს ვეურს. სიზმართა რგოლში მე ვიგონებ ჩემს დამმოვნებელს, დაღლილ წამწამთ ქვეშ გამოხედვას უდაბნოსებურს. მიდის ოპერა ლაკმე, ბუტაფორიის შეხლა. განა ეს არის საქმე? მე სულ სხვას ვფიქრობ ეხლა. მწარე ფიქრებში გართულს მესმის სიცილი მთვრალი, სადმე მეხუთე სართულს მთვარე უღიმის მკრთალი, ო როგორ მღუპავს გრძნობა, ძველი მოსისხლე მტერი, მჯერა მე შენი ძმობა, შენი შეშლილი ფერი, განა მეხუთე სართულს, განა მეათე მთვარეს, უხმო მჭვარტლიან სანთელს გადავალებდი თვალებს? მგზავრი, მწუხარე ხმობა, მცივა მომეცი ჭერი, ო როგორ მღუპავს გრძნობა ჩემი მოსისხლე მტერი, ხშირად ვიგონებ ვერლენს, როგორც დაღუპულ მამას, დაღვრის შეშლილი ცრემლებს მოგონებათა გამას, ხშირად ვიგონებ პარიზს, ნახე იგი და დაგმე, ნისლის სulis და ქარის ლაკმე, სადა ხარ ლაკმე? ჩვენ ვიგონებდით გოტიეს გმირ ქალს, ქალიშვილს ლამაზ მადლენ დე მოპენს, რომლის წკრიალა დაუდარდილ ხმას რომანტიკული ჟღერა მიმოფენს. იცით ეს ქალი მან ერთხელ მხოლოდ და ერთი კოცნა გასწირა ღამით. ამით წააგო მან საბოლოოდ საბედისწერად წააგო ამით. არ მისთვის ამ ქალს, რაც მისმა ხვითომ სამარადისო დასტოვა ხსოვნა, არ უკოცნია არა იმიტომ, რომ ალერ სიარე სიამოვნა, არამედ მისთვის, რომ შეუშინდა განმეორებით კოცნად მოწყენას. ამ ერთ სიყვარულს და არქვა წმინდა შეუდგა მართალს და გმირულ ტმენას. მან თავის გულში კოშკი ააგო და თავგანწირვას იტანს ქალურად. რა მოიპოვა ან რა წააგო ასე დიდად და ასე მალულად. მადლენას უყვარს ჭიქა ციმციმა. ცეცხლთან იმის ბროლს უცქერის ლამაზს, სანამ გულწრფელად არ გაუღიმა ოქროს ღვინოში ნაპერწლის თამაშს. ნუ ვიგონებთ გოტიეს გმირ ქალს, ქალიშვილს ლამაზ მადლენ დე მოპენს, რომლის წკრიალა და udardel ხმას რომანტიკული ჟღერა მიმოფენს.